მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობა. ძალიან საინტერესო თემით მინდა დავიწყო, თუმცა ნანუკა ჟორჟოლიანს მივადგეთი და ნანუკა ჟორჟოლიანი წერს ქსელში შეგიძლიათ მაცა კითხვა დასვა რა, ნანუკა ჟორჟოლიანს დასვა კითხვა, რომ ჩერგოლეშვილზე უარესი გოიმი და ის ქალა თუ იცით ვინმეო. ზექალა თუ იცით ვინმეო და რა ვიცი შენ თქო მომენტ აი ძალიან ახლოს ხარ თქო არა ახლოს რა ვიცით თქო რა უთხრათ უბრალოდ ისე იგი ბნელ ძალთა დაპირისპირება მზე ძალთა დაპირისპირება გრძელდება ჩერგოლეშვილმა მოუგო ცილის დამებაზე საქმე ჟორჟოლიანს ბაია პატარაიას ბაია პატარაიას გაუსწარი ეგეც არ თulis არანაირ ასკას მეგობრებო ერთის შეწყვეტა მეორე მოხარშე ერთი ვარით დაჯარიმდა ქალბატონი ბაია რო ჩერგოლეშვილს ესე იგი ბაია რა იდიოტია რო ჩერგოლეშვილს ცილი დასწაბა ხვდები ქალი არის მოარული ცოდვა მოარული უარყოფითი ენერგია და ჩერგოლეშვილი პატარაიას რა უნდა თქვა ისეთი რომ სასამართლო გითხრას რომ შენ აქ ცილი დასწაბე ეს მართლაზე მეტი მოგივიდაო ხო აი ხა ეს არ შეგვიძლია ჟორჟოლიანი ამაზე გაბრაზდა, ამაზე გაბრაზდა და გავგრაზდა იმაზე, რომ გრიგოლიას დაარტყა და გრიგოლიას გამოუცხადა ხარდაჭერა. მეკრობი მზე ძალებში არის ძალიან საინტერესო ვითარება და თქო გააკონტროლოთ, რომ იგამე დაპორჭნა არის. მე რო ოპოზიციის ხარეს ვიყო, მაგ გადმოსახედიდან რა ვიცი ერთმანეთს ყველა მხრივ უნდა უფრთხილდებოდნენ და გრიგოლიასთან ხა ის დაუწუნო ცოტა ესთეტიკა, ცოტა იცი რა რაღაცა აკადემიური კვლევებს ოდნავ და ჩამორჩენილი ხარ რაღაცა წყაროებზე მუშაობა არ იცი და ვინ დაუწუნა? ჩერგომ. დაახლოებით რა ჩერგომ და მაგ პრინციპით ვაფშე შედგა რადიკალური ოპოზიციური მედია, რომ ნიკა გვარამია გამოდიოდა და ხან ამბობდა რომ ბავშვებს ჭამენო და ხან ნოდარმელაძე პოლიციელებს აბრალებდა რომ სანაგვეზე გადააგდეს ბავშვიო და წყაროებზე და სერიოზული ჟურნალისტიკა და რაღაცა ის სტანდარტი ვერ ექნებათ მაგათ გრიგოლ გეგელია ყავს მეორე ჰეგელი ხო ძალიან ზარდია და ერთადერთი აბა ამის ლექსები აბა გავუშვით მოდით ძალიან მზარდი ავტორიტარიზაციის ერთ-ერთი ბოლო არის ის, რომ არც ერთ ადამიანს არავითარი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლება არ უნდა დარჩეს. და თუ ვინმე ეხლა მშვიდად რო ზიან ჯერ კიდევ თulis, რომ მას ეს არ შეეხება, ის ყოფილა სულელი. ისტორიას ახსოვს ძალიან ბევრი სულელი. 30-იანებში, 20-იანებში, სხვადასხვა ავტოკრატიის დროს, ფრანკოს დროს, სალაზარის დროს, უამრავ სხვადასხვა დროს ისტორიას ახსოვს ძალიან ბევრი სულელი, რომელიც თვლიდა, რომ ეს მას არ ეხება. ამიტომ მინდა ასეთებით, ასეთ ბევრი მე მგონია რომ გეგელი ისეთ სულელია, რომელსაც ისტორიას ვერ დაიმახსოვრებს. ფრანკო რატო არის ნეგატიური პერსონაჟი? შეგიძლიათ ამესნათ? ესპანელი ფრანკო? ხო, რატო არის ნეგატიური? ნუ რა ვიცი ხა ესპანეთში ფაშიზმი მაგ დააღორდნა. ხო, მაგრამ გადაარჩინა ბევრ რამეს. ესეთი ნუ რა არის ფასად არის მაშინ. მე ომს გადაარჩინა, ომის ნგრევას და მე მეფე მოიყვანა. ისე სხვათა შორის გაწყვიტა მე ნახე ზაფრანგი. არა, ისე სხვათა შორის ნახე მანდარი, მე სერიოზულად ვამბობ მანდარის. არ არის. დღემდე პოულობენ გვამებს ბიჭომარის გაწყვეტილი ხალხი. პინოჩეტი ვარყოფითია. მანდარის კონტექსტუალური კითხვა საჭირო. არა, პინოჩეტი არის. კონტექსტური კითხვა რა. ხა ფაშიზმზე ორი აზრი არ არსებობს, სრულად არამეცნიერული და არააკადემიური მოძღვრება რაღაცა რას არის აღმატებული და მით უმეტეს ის დასაბუთება, რაც ჰიტლერს ჰქონდა თავის ნაციზმის დოქტრინაში, მაგრამ შეხედე ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ აი ჰერმენევტიკული კითხვა, რაც კონტექსტში კითხვა. მაგ პერიოდის დასავლეთი ამ აზრებს და ამ მიმდევრობებს სრულად მხარს უჭერდა და ასაფორთებდა. ნიხვდი ბრიტანეთი, ამერიკა, უბრალოდ წაგებული ნაციზმი გამოვიდა. პინოჩეტი პირდაპირ ხარდაჭერილი იყო ალიენები ამის რა მაშინდელი ამერიკის ხელით მოხდა. პერონი კაი პერსონაჟი არის ისტორიისთვის თუ ცუდი? ბიჭო, უყურე რაღაცა. არ შეიძლება ესეც ასახად განსაზღვრა. თუ გასაგებია რომ სხვები ბევრი ქონდათ მართლობას. იდიამინი კითხა, აი იდიამინზე უპასუხებას. იდიამინზე ვერ რა გინდა ესე იგი ანტიკოლონიალისტი იყო და ებრძოდა დასავლურ კოლონიალს. ძალიან ძალიან და რა გინდა? არა, შენ თუ ეგეთი
დასავლურ კოლონიალიზმს მე ქვეყანაში არაფერი წისვლა არ იყო და როგორ არ იყო მაგის იყო წისვლა როგორ არ იყო მაგის სიზმრები არ იყო წისვლა დაკო მოახერხა რომ თავისი ქვეყანა არის და იმ საშინელ ომს და არ დაანგრია მოახერხა მე თავისი და რეალ მადრიდს კიდე ვაფშე წარმატებები თავისი დათმო მეფე გაზარდა ყოველ შემთხვევაში მე ის თქმა უნდა იცი რომ მე აი მაგალითად შერგომ რაზე გაგვიხურა იცი რა თქმა უნდა რომ სწორად არის ის ძველი ლიბერალური სტანდარტი ბოლო ტრამპმა დაარღვია ანუ ყოველგვარი ძველი პოლიტიკური ეთიკა თუ რა ვთქვა სტანდარტი სასაუბრო და საჯარო სივრცეში ანუ ვერბალიზაცია რისიც უნდა მოახდინო ეს ყველაფერი ტრამპმა ბოლომდე უარყო რა იმიტომ რომ ლაპარაკობს რაღაცა ნახევრად განუვითარებელ ქვეყნებზე ხო ლაპარაკობს ესეც საკითხებზე ანუ მოგწონს არ მოგწონს ჩვენ სულ ამაზე ვლაპარაკობდით რა ხო მაშინ მაგ პრინციპით აი თქვი აი კორტესი კაი ტიპი იყო თუ არა ხო კორტესი რა იყო გენოციდი მოუწყო აცტეკებს თუ ინკებს არ მახსოვს აცტეკებს მე მგონი თუ არა აცტეკები არა მაიაც არა ინკებს მე მგონი ბოდიში აღარ მახსოვს უკაცრავად ნუ არის 300 კაცით იყო და იმათი იმპერია იმაში იყო ზენიტში და ხო აი ნაპოლეონი კაი კაცი იყო ნაპოლეონი სხვადასხვა რომაც ასე ჩვენ ხო ანალოგიურად აი მართლა უნდა გადავიაზროთ რაღაცები სტალინზე არ გვაქვს ხო ესეთი ცალსახა წარმოდგენა პირიქით სტალინის პერიოდში ჩერგოს რო გაუშვით ჩერგოს ვიდეო რაზე გვიჩივის ახლა იცი გვიჩივის არა ციხეს იმაში ციხეში არ გაგვიშვებს გვეუბნება რომ მეო რუსთაველი სიტყვებით გვეუბნება ვინც მოყარესა არ ეძებს იგი თავისა მტერიაო და ჩვენო ცივილიზაციურ მტრებთან რო ახლობლობა გვაქვს და არ მემტერებითო ცივილიზაციურ მტრებსო აი ეგ არის ის რამიშვილმაო და ცივილიზაციური მტერი ვინ არის? ცივილიზაციური მტერი თურმე არის რუსეთი და ცივილიზაციურ და ისტორიულ მტერს გავიხსენებთ არ მინდა იმ ქვეყნების ჩამოთვლა რომელთან ჩვენი ჯობია გაჩერდე ცივილიზაციური მტერი ანუ ჩვენ სხვა ცივილიზაცია რა თქმა უნდა და ცივილიზაციური მაგან მინიმუმ უნდა იცოდეს ხო მაგის ვინ არის მტერი არა ცივილიზაციის ზოგადად ხო ცივილიზაციათა ომი არის ესეთი ნაშრომი რომელიც მე რა მაინტერესებს როგორ მოვახერხეთ ნანუკა ჟორჟოლიანის ბაია პატარაიას ინგა გრიგოლიას ჩერგოს და გიგელიას მე ფრანკოზე და ფრანკოს ისტორიულ შეფასებაზე შეგვიძლია იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველა თემის ამაღლება შეგვიძლია დამდაბლებას მე ალიენტეს დაუჭერდი მხარს მაშინ მოდი ნანუკა ჟორჟოლიანს ისევ ერთი შანსი კიდე მივცეთ, რომელმაც არ იცის რა არის მოკლე და გრძელი. არამედ რა უნდა გავშვით? სიტყვა ერთობა სასაცილო იყო და რაღაცა რა ერთობა თავსმოხვეული ერთობა. პროცესის გრძელვადაში დანახვა ვისაც სურს, მას დღეს გამარჯვების არ ჯერა. ის თავის თავს ვერ ხედავს დღეს, ის თავის თავს ხედავს ხვალ და რაღაც ეთყობა აუდიტორიის შენ გრძელვადაში ხედავ ამ პროტესტის გამარჯვებას თუ მოკლევადაში? არ ვიცი რა არის მოკლე და არ ვიცი რა არის გრძელი. აი მართლა არ ვიცი მე როგორც ძალიან აქტიური ადამიანი, მათ შორის ძალიან ჩართული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და კიდევ ერთხელ ვიტყვი, აუწონავია შენი როლი, რაც შენ ორგანიზებით მოახერხე, ამის კიდე ხელახლა ჩაშლა ძალიან შორს აგვიყო. მე მინდოდა რომ 4-ში რასაც ყვირდებოდნენ ის გამოსულიყო. გულწრფელად მინდოდა. 4 ოქტომბერს მე მინდოდა რომ ის გამოსულიყო. შვიდობიანი დამჯეროდა რომ გამოვიდა. შვიდობიანი არა კი, ჯეროდა. მე ვიყავ მათ შორის, რომელსაც მჯეროდა, რომ ისეთი მუხტი იყო და ისე გვაჯერებდნენ ადამიანები, რომ გაცილებით უფრო მეტი იყო მათი გეგმა, ვიდრე ჩვენ ვიცოდით. ბილის მეც როგორ შეეძლო დაიჯერებინა, რომ 4 ოქტომბერს ხალია და ანუ სვეტნო ჩამოყალიბებული იდიოტი. აი იდიოტინა რა, რუსები რო იტყვიან, რომ ჯეროდა 4-ში უმდოდა და მშვიდობიანიო, რო თქვა, ნუ მშვიდობიანი რამდენად გამოვიდოდა არ ვიციო. არა ეს გარეთ უნდა იყოს ეს არაფერს დიდებდა არ უნდა დაიჭირო ეს არის უსასარგებლოესი იდიოტი მე და კიდევ სხვა მრავალი ზაზა ბიბილაშვილი არ გვინდა ხო გუშინას დაუთმეთ დრო და არაფერს ანაწილზე გავუშვით აი
ის რომ მეტი მოქმედება გჭირდება ყველას ერთად ხიანად ოპოზიციურ სპექტრზე, ამ ოპოზიციურ სპექტრში მე გულისხმობ პოლიტიკურ პარტიებს ყველას საერთოდ რაღაც ახალი გადაწყობა გჭირდება, ახალი სუნთქვის გახსნა გჭირდება, ახალი მოქმედება და უფრო აქტიურობა რო გჭირდება, ეს ისედაც ცხადია, ამას გრძნობენ პოლიტიკური პატიმრები შიგნით და ამას გრძნობ ჩვენც გარეთ. რა არის ეს, რაც ჩვენ გჭირდება იმისთვის, რომ აი ამ ყველაფერს რო გაუძალეთ 13 წლის განმავლობაში, ფეხზე რო დავდექით, გადავრჩით ამ ყველაფერში და ჯერ კიდევ სული გვიდგას, ეხლა ეს ყველაფერი დავაგვირგვინოთ, გამარჯვებით. ჩვენ გჭირდება ერთიან, ჩვენ გჭირდება, აი ხან ისედაც უბრალოდ ერთიანობაზე ლაპარაკი არ შეგიძლია თო რომ იმიტომ რომ რაღაც მოქმედება ამ დროს საჭიროა. მაგაში სწორად თქვა რომ ჩვენ რაში და ბევრჯერ გითხოვთ ჩვენს რომ ერთიანობა რაში უნდა ვიყოთ ერთიანები უნდა ვიყოთ მოთხოვნებში და ეს არის ახალი საპარლამენტო არჩევნები და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება, ამაზე ყველა ვთანხმდებით, მაგრამ რაშიც ვერ ვყალიბდებით, რაშიც ვერ ვყალიბდებით და რაც არის მთავარი პრობლემა, მაგრამ ესეც შესაძლებელი ამბავია და დარწმუნებული ვარ რომ ამასაც მიაღწევს მთელი ეს ოპოზიციური სპექტრი. ეს არის ერთიანი ახალი სამოქმედო გეგმა, როგორ უნდა გაგრძელდეს, გააქტიურდეს ბრძოლა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. სიმართლე უთხრათ ამათ თუ ისევ ამ იმაში არაფერი არ გამოგივართ მეგობრებო, საერთოდ არაფერი. სოფლიოში ევროპასა და ამერიკას შორის მიდის ომი, ძოლისველი არის საწყალი უკრაინა, ევროპა და ისე ბოდიში თქვენთვის რაც არის ესე იგი საკრალური და რელიგიის დონეზე მყოფი აღთქმული მიწა ხო ამერიკის პრეზიდენტს აი რომ გააგებინო თქვენი კონცეფციები და თქვენი მსოფლმხედველობრივი აი თქვა სად არის რა აი პროსტა ყველაფრით საწინააღმდეგო ანუ თქვენზე ლაპარაკობს ირიბად რომ ხართ ეშმაკები და ჭინკები და ნაგვები და ცუდები აი მარტო ამ სიტყვები და პოლიტიკოსთან ინტერვიუს უყურე თავიდან ბოლომდე მოკლედ ევროპა და ამერიკა ომშია სერიოზულ ჯერ კვაზი ომში ამერიკა იძახის რომ 1 ცენტსაც არ გადაუხდის უსაფრთხოებისთვის ევროპას და მით უმეტეს ზელენსკის ამერიკა ამბობს რომ ევროპა დაღმასვლას განიცდის რომ მიგრანტები კი ბატონო დედას უტირებენ ევროპის თვითმყოფადობას და ნუ რასაც კიდევ ერთხელ რასაც დუგინი ამბობს აი მართლა აიღეთ თქვენთვის ყველაზე საძულველი ფილოსოფოსი დუგინი და მოусმინეთ ტრამპს ერთ-ერთი ამბობს დუგინის თეზებს თქო და ანუ ევროპა გადართულია ამერიკასთან ტრამპი პრორუსიაო ძმაო და რუსეთთან და ამერიკასთან გადართულია თქვენთვის არც ხელა ხო ხვდებით არა რო არც ხელა ვერ გძნობთ და არ გამოვა ჩვენ ქართული ოცნება და ქართველი ხალხი ვაკეთებ ძალიან კარგად საქმეს თუნდაც იმით რომ ნასახი არ არის ომის ჯერჯერობით ჩვენ საზღვრებთან რა და ჯერჯერობით ვეთმად უკნას და ეკონომიკა მიდის წინ ამიტომ რომ დააყენოთ არ გინდათ არაფერი არ გამოგივათ თორე კი სულ მახსენდება ბიძინა ივანიშვილის ცნობილი სიტყვები რომელიც ვლადიმირაშვილთან ინტერვიუში თქვა რომ კედელს ეჯახებიანო და არ გამოუვათ არაფერიო რა კი ბატონო აი რაც თქვა ზუსტად ეს ეხდება არ ვიცი ხან გიჟები დაუძახეთ ხან მოსყიდული გიჟები მაგრამ ზუსტად მაინც ვერ ხვდები რომ რა ჭირთ ამ ტიპებს აი ისე 90-იან წლებში არიან ნუ ერთი ის რომ მოსყიდულები არიან აგენტები არიან ცოტა მენტალურ პრობლემების ჭარბობს სულელები და იდიოტები და ბრიყვებიც არიან და ყოველთვის ეს უკვე ხა იმხელა ეკლექტიკა არის ერთი ცნობიერებისთვის მიდი ახლა მე ამათო საერთო გეგმაშია თახმონდა არის თქვენი ლიდერი აი უყურეთ აი გაუშვით უბრალოდ გაუშვით გადავიდნენ შეუქცევად რაღაცეებზე იმიტომ რომ რაღაცა მარტივი ამბები არ იყიდებათ და ისეთი ბოლდ რაღაცეები უნდა აკეთონ ამიტომ არც მათ აქვს კარგად საქმე მიუხედავად იმისა რომ აქეთაც რაღაცა მეტი რაციონალურობა და მეტი მობილიზება ჭირდება რაღაც თავარის გარშემო მგონია რომ აი ამ ნერვების ბრძოლაში სიმართლე არის ჩვენ მხარეს სიმართლე და ის რაც უნდა საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობა სიმართლე თუ მოქმედება ის რაც უნდა წერილი უნდა თუ სიხარულო მოსახლეობის 700-1000 წერილი უნდა თუ სიხარულო ის რაც უნდა 700-1000-ზე მეტ კაცს ნუ თქვენ პარლამენტში შეთრეული ყავით იმაზე გადააგდეთ ეხლა აღარ ენდომებათ მაგდეთ არა მაშინა უნდოდა გადააგდეთ ის ხალხიდან ეხლა ვართ არავის აღარ უნდიხართ რა უბრალოდ ერთი ну ай არ ვიცი ეს ვიდეო გაგთან ახი დაბადების დღეს რო ულოცავენ ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმარს გაუშვით
გამოვიდა წარმომადგენელი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაყურებელს გავახსენებ ამ ბრიფინგს აჩვენა ერთი რაღაცა ბიდონი უკაცრავად რომელსაც ჰქონდა რაღაცა სტიკი უკაცრავად ბიდონი არა ეს ბოდიში და ტყვია პირში ჰქონდა მიცემული ეგ ჟანრი ხო ბიდონი გალბატონო ბიდონი მაშინ ხდება უკაცრავად რაიმე ისეთი თარისავსე ხო თუ მაგ წინწყობებას აი ეს კიდე ჟურნალისტი არ უკეთებს მაშინ აღარა რომელიც დაიხვეწა ნახე რა კარგად ამბობს ცოტა უყურე რა ხა მეც ციხეში რო ვიყო და უყურებდი ადამიანებს რომლებიც დღე-გამოშვებით ყოველთვის გაერთიანებდა საუბრობენ ერთობა და ეს არ კეთდება მეც გაბრაზდებოდი და მეც ეცოდინებოდა რომ სინამდვილეში ეს ყველაფერი ტყუილი ბუტაფორია და არ უნდა ამ ადამიანებს ეს ერთობა თორე იქნებოდნენ და ერთმანეთის წვნიანობას არ დაიწყებდნენ მე ხლა ზოგადად არ უყურებ მაგას გამოსავლად ან იმათ ეგ რაღაც მოხდება არარეალურად გონდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ხალხსაც არ მივეკუთვნები რომელიც ყველა დღე გამოდის და ეთერში ხალხს ეუბნება რომ აქეთ ერთობა უნდა იყოს უნდამას ერთობა სხვასაც უნდა და რატომღაც არ ხდება რატომღაც არ გამოდის და ამაზეც არავინ არ ლაპარაკობს მაშინ რატო არ გამოდის და როგორ არ გამოდის ეს სხვა შეიძლება ძალიან გავს ამის უფროს იმას ეს გირჩი არ არის საჯდომთმოუბარს ხო ხიდაშელი გავუშვათ აი აგენტი ქართულმა უცნებამ ძალიან კარგად იცის რომ ქუჩაში გამოსული ბევრი ადამიანი ეს არის დადასტურება იმისი რომ ამ ადამიანებს გამარჯვების იმედი არ დაუკარგოთ ამ მისიაშინია ყველაზე მეტად ქართულ ოცნებას ყველაზე მთავარი ამბავი რომელიც ამ უწყვეტ აქციებს მოყვება არის ზუსტად ეს იმედი გამარჯვების რწმენა არ გამოდის ქუჩაში რატო გამოდის თუ ხელი კი ბატონო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ქართულ ოცნებას და ქართულ უმარეს ბევრი ხალხი ნიშნავს პროტესტს და არ გამოდის ეს ბევრი ხალხი და რა გავაკეთოთ რაზე უნდა გამოვიდეს იმაზე რომ რო ატყუებენ მოგწამლესო და მოგკლესო ან ტიპებს ეუნებიან რომ მოგკლესო და რატო ბრად თავს რატო ვერ გძნობ და რატო არ გამოდიხარ გარეთ რომ თქვა რომ რატო მომკალითო ეხა დღევანდელი მაგიდიოტობაზე ელაპარაკებია თავისი დღევანდელი საგამო მინდა მიუძღვნა კიდევ რატო არ ევასებით ხალხს აი ეს ფოტო გავუშვით თუ შეიძლება შევახსენებ ზურაბ ჯაფარიძე შეგიძლია როცა ომი დაიწყო რა რუსეთ-უკრაინის ზურაბ ჯაფარიძე შეგიძლია გააკეთო მოძრაობები თუნდაც რუსეთის რაღაც ნაწილები აქ დააბა 10,000 კაცი რომ გააჩერონ უკრაინისთვის ესე ჩვება იქნება აი ამიტომ კიდე აი ამიტომ ხო ამის კონტექსტი და რეალური შინაარსი რა ხო ეს არის რომ ქართველი ჯარისკაცი ქართული მოსახლეობა უნდა დაიღუპოს ხო საქართველოს ცეცხლის ალში უნდა გაეხვეს და იქნებ ამითი 10,000 კაცი დაუშვა ან თუნდაც ეს მოძრაობა რო უკვე ომად ჩათვალოს რუსმა და რაკეტები ესროლოს ეს ქალაქებს, ნუ ხურჩევნიათ არა? არა, ამაზე ხო უკვე ეს ხო აშკარად ყველამ დაიჯერა, იმიტომ რომ გამოდიან და აი ცოტა გადაკვრით დამცინავად იტყვიან აი მშვიდობის პოლიტიკა თითქოს რომ ვინ ამბობდა ეს ვინ თქვა რომ ომში არა კაცო პირველი ვინც იყო და ასე ღიად თქვა ოკუპირებულ ტერიტორიებს მიაკითხეთო და თქვენ ძალიან შეგვეხიდებით რომ რუსეთის რაღაცა ნაწილები აქ გადმოისხას და ჯარის კონცენტრაცია საქართველოსგანაც მოხდეს იყო თუ არ ვცდები რეგალიას თუ არ ვცდები უშიშროების საბჭოს უფროსი უკრაინის შემდეგ იყვნენ ლიდერშიპი უკრაინული რომლებიც ამბობდნენ რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება გაისერნეთ აფხაზეთისგან რაღაცა გააკეთეთ ის აქ იყო კელი დეგნანი რომ აი სიგნალის მხარეს ხარ თუ ნათო მხარეს და ჩაერთეთ და პარტიზანულ ომში გადადით მაგრამ ამ ყველაფერთან ხო ამ თქვა რომ ევროპული მომავლისთვის იღუპებიან უკრაინელები და ჩვენ არაფერს მოკვდნენ უკრაინელები ევროკავშირის გამო და აქ იყო რადიკალური ოპოზიცია აი მაგალითად ზურაბ ჯაფარიძემ უცნობთან ეთერში ილაპარაკა ამაზე თუ არ ვცდები რომ ძალიან კარგი იქნება თუ რუსეთს აქ დავაბავთო რომ ეს უკრაინისთვისაც და ესე იგი განვითარებული მსოფლიოსთვისაც მაგრამ იყვნენ აკი ბარბაკაძეები და აი უჩაბაშზე აბრაზნი თქვათ ეს მილიტარისტები რომლებიც მთავარ არხში იმპერიის მთავარ არხში ისხდნენ და ლაპარაკობდნენ მე სულ ამას ვიხსენებ სამოქალაქო თავდაცვის გაძლიერებაზე და ხსნიდნენ შემდეგ თეორიას რომ სამჯერ მეტი ჯარი ჭირდება იმას რა ქვია და ვინც გესხმის თავს ქვეყანას
და შენ რო აქ შეკრიბო ვთქვათ 30000 კაცი სამოქალაქო თავდაცვის პირობებში რუსეთს ჭირდება 100000 კაცი რომ აქეთ გამოგზავნოს და ამის საშუალება უბრალოდ მას არ აქვს მაგრამ იმას რატო არ იაზრებდნენ რომ უბრალოდ თვითმფრინავებით დაგბომავდნენ და გაანადგურებდნენ თვითონაც ანუ დრონი და ეგა ჩვეულებრივად გაანადგურებდნენ რა ქვეყანას მაგრამ ნუ მე პარტიზანული ამასობაში ორბანის ძალიან მაგარი განცხადებაა აი წაგიკითხავთ პირდაპირ ბრიუსელმა დაადგინა რომ ივლისიდან უნგრეთი ვალდებული იქნება მიიღოს მიგრანტები ევროკავშირის სხვა ქვეყნებიდან ან გადაიხაზოს მათი შენახისთვის იმდენი რამდენადაც კომიტეტი ყოველწლიურად განსაზღვრავს ჩვენ გვჯერა რომ მხოლოდ ერთი პატრიოტული პასუხი არსებობს აჯანყება და ზუსტად ამას გავაკეთეთ ჩვენი მთავრობის დროს არც ერთი მიგრანტი აქ არ დაადგავს ფეხს აქ არც სამხრეთიდან არც დასავლეთიდან ამასობაში ბრიუსელში მყოფი უნგრელი კომისრები მზად არიან უნგრელებს ზურგში დანა ჩაარტყენ ანუ მათი ოპოზიცია რა და კომისიასთან მიგრანტების განთავსების შესახებ მოლაპარაკება აწარმოა. ეხლა როგორ ფიქრობთ? ტრამპის ძმაკაცი ორბანი ტრამპის ხარდაჭერის იმედი როარ ქონდეს? ასე არადიპლომატიურად იტყოდა რამეს? ევროკავშირში არის უსერიოზულესი პრობლემები. არა და თან ეხლა საემიგრაციო პოლიტიკაზე ზუსტად ერთნაირი მიმართება აქვს. რა თქმა უნდა. მათ შორის პოლონეთსაც. რა თქმა უნდა დასაფიქრებელია. უკრაინას მივიღებთ 27 წელს. როგორც კი უკრაინას, აი იმ უკრაინას რაც დარჩება 27 წელს ან თუნდაც 26 წელი ლაპარაკი. მიიღებენ ამ სახით ევროკავშირი აღარ იქნება, არავინ აღარ იმუშავებს. უკრაინაში არ დარჩება არავინ. რაც დარჩა ისიც განახევრებული, ყველა გაიქცევა იქით. ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ამ სიგიჟემ, რასაც სხვადასხვა ტრამპმა თქვა, რომ სულელები არიანო, ლიდერებიო, არასწორად აკეთებენო. ყველაფერსო, აი ამ სიგიჟემ, რაც არის დასადგურებული ზოგიერთი ქვეყნის ევროპის ზოგიერთი ქვეყნის ლიდერების თავში დაღუპავს. ევროკავშირს რო დაღუპავს, ეს გასაგებია, მაგრამ ევროპის ზოგიერთ ქვეყანასაც. ეგრეთ თქვა ტრამპმა. ტრამპი, მე მინდა გკითხოთ, ამერიკა არის თქვენი მართლახმული ბიძა. ამერიკა ხო არ შეიძლება ცდებოდეს. მათთვის. როდის შეიძლება ველოდოთ, როდესაც შუაპოზიციური ლიდერები ღიად დაუწყენებენ გინებას ტრამპს. ეგ ხო ნახეთ პირველ ვადაზე. გიგაური როდის დაუწყენებდა? ჰა? გიგაური იმდენად ესეთ მონობის უღელშია, რომ ალბათ არასდროს არ აიმაღლებს სიტყვას, რომ ამერიკისადმი რაიმე პოლიტიკული გამოთქვა. ნიკა გვარამია ვიცით რომ აგინა გასაგებია ტრამპს, ეგ ნახეთ კი ბატონო. მელია მაგალ. აი ეგეთი ტიპები რა, რომ საბოლოოდ პირდაპირ ეხლა ცხადია, მაგრამ აი სანამ ჯო ვილსონი ყავთ მაგათ თავიანთ მოკავშირედ, ალბათ იქამდე არიზამენ. სანამ ჯო ვილსონი ყავთ მოკავშირედ. ჯო ვილსონი. იქამდე ალბათ არიზამენ. ჯო ვილსონი ტრამპს ეტენება. მართალია. მაგრამ რამხელა საქმე გაწია ჯო ვილსონი, როგორ ამხელოა მასები საქართველოში. მოდა როგორ მეგობარი აქ როგორ გაიტანა. ხუხაშვილი მეგობრო. მე დროშე ჯო მაგარი ვილსონი. კითხვაც დასვა რუბიოსთან. ვინა? ჯო ვილსონი. საქართველოზე რო დასვა შეკითხვა და რუბიომ რა უნდა უპასუხა. რუბიომ რა უპასუხა ბიჭო. ჯერ ზმა გავარკვიოთ სანამ იმაზე ვიტყვით, კაი მართლობა თუ ასეთი თუ ჩინური თუ პრორუსული თუ ისო ჯერ უნდა გავარკვიოთ გვაინტერესებს ვაფშე ეგ ადგილიო. ხო ჩვენ რა გვინდა მანძო. საერთოდ ეგ ვაფშე არაფერი არ გვაინტერესებსო. და ეხლა უკვე კონცეფციაში ჩაწერეს. გავშვით აი უბრძნესი გია ხუხაშვილი. ანუ ქვეყნდება, ანუ ეს სკანდალი გაიზრდება და გაიზრდება. ბატონო გიას საბოლოო ჯამში ამის ბოლო არის ჰააგა რა თქმა უნდა. მოუწევს აქ გავაჩეროთ. გაგა. როგორ მინდა რომ ავიღეს, სადმე ფუნა ვიშოვო. ეს რო ჰააგა და ეს ყველაფერი დავდასრულდა. დიდი სამასვალით მიუტანო და დაუყარო. იმენა ხუხაშვილს შერო გასაძლევ ხოლმე მაგაზე მე ხმაზე ვიცი ხო ვიცი ვიცი რატომაც ძალიან ადამიანობის და კაცობის კი არა კაცობრიობის ზღვარი გადალახა ბიზნესთან მიმართებაში და იმიტომ არ არსებობს ეგ როგორ არის აი უნამუსო კი ვაშოს ეს უფრო უნამუსოა მაგმართულებით თუ ჟოფრეი ეს უფრო ხო ამაზე კაცილებით მეტი ამაგია კაცილები ხო და როგორი აი ამას აი კრინჯობა ხო იცი რა საფრთხოებიდან დაწყებული რომ აი ყველაფერი მოგვარა და ჯანმრთელობის აი კაროჩი ყველანაირად რომ დაულაგა ყველაფერი რომ ლიჟბიშენ სხვა ზაზრუნავი არ გქონდეს პატარა ესე იგი ღალატის საფუძველი რა არ გქონდეს რა არანაირი ვაფშე რომ ვერაფრით ვერ დაგაჟანტაჟონ და
ამან არ მჭირდებაო კაცო ეგენი მეიზადაც მოღალატება რომ კაი გაუშვათ აბა ბოტკოველი ის არის ხო რომ ამას რო არ ამახსოვრდება გაუშვათ არ გააჩნია ეს არის ერთ ჩვეულებრივი ქაჯეთის ციხე რომელსაც მართავს სისტემა მართავს ოლიგარქი და თავიდან ბოლომდე იღება პოლიტიკური გადაწყვეტილებები ანტისახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებები და მეტი არაფერი ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლები ჰქონდათ ორივეს ლევანსაც მურთაზსაც მათ ისაუბრეს არსებულ მდგომარეობაზე ისაუბრეს იმაზე თუ როგორ პირობებში იმყოფებიან და ფაქტობრივად მურთაზის გამოსვლა იყო ძალიან მნიშვნელოვანი როდესაც მან ისაუბრა რომ ფაქტობრივად ისინი იმყოფებიან კარცერში და ეს არ არის მურთაზ ზოდელავა არის სასტიკი კაცი, იგი იყო მთავარი პროკურორი არტეიშვილის დროს და 1000-ობით ადამიანის ცოდვა აქვს კისერზე. 1000-ობით, აი ატვეჩაი ვარ რა, 1000-ობით ადამიანის, ეს არის ჯალათი პროკურორი, ჯალათი პროკურორების ჯალათი ხელმძღვანელი და პირდაპირ ასრულებდა არტეიშვილის მითითებებს და ძალიან 1000-ობით ადამიანი გააუბედურა. არ არის კარცერში, ნუ გიხარიათ მეგობრებო, კარცერში არ არის, არის ისეთ ციხეში, მე ვისურვებდი რომ მიშას ციხეში იყოს რა. ბასტი და ბუბურო იყო, გახსოვთ? კი. აი ისინი ყავდეს მაგას მიჩენილი რა. აი ეგ ორი არა ადამიანი. აი გორი ბასტი და ბუბურო იყო. ორშაბათს გვამზე დააბან, სამშაბათს საშხაპეში სცემონ. ოთხშაბათს კიდევ რაღაცა გაუკეთონ, არ ვიცი, პროვოკაცია მოუწყონ, აი ეს მინდა რა. აი ეს ძალიან დიდი სურვილი. არა, ხო იდეაში ესეთი. სურვილი არ არის ეს ქვეყანა. უმაღლესი სამართლიანობისთვის სწორი ეგ იქნებოდა, რომ სააკაშვილი და ყველა ნაცი მიდრეკილი ნაცობისკენ, ნაცების პერიოდის არა, ქათამი. ციხეში ქათამი მომიტანეს. სასჯელს კი. არა, ქათამში უკვე სკუმბრია მომიტანეს. სკუმბრია მომიტანესო. ბიჭო, უნამუსო ადამიანი. სამი პლიტა მქონდაო და სამივე გასკდაო, ანუ ტაფა მქონდაო, შუშის თავიანი ტაფა და თელი კამერა. იმიტომ გასკდა რომ ეგა კრეტინი და საჭმლის კაცება არის ის. თელი ტაფაო, თელი საკანიო ამ ტაფებში რაც იყო ალბათ ხაშინელება და ის დამსხრებით მოფენილი არის და სად ცხოვრობ შეხო წარმოგიდგენია. რაღაც შეხვდები ტიპი რა ნირიახა არის რომ სიხეში არის მე მგონი ერთი თვე ხო არც კი დაჟე გადაყვანილი. დედაუთი. ერთ თვეში სამი ტაფა გააფუჭა მიდოდიმა. ერთ თვეში. ამ ტაფაში რასაკეთებს ნეცი პროსტა. ვიცი მე რასაკეთებს მაგრამ. ანტისანიტარია სიხეში არ თავსახური ანტისანიტარია არ შეიძლება ციხეზე, იმიტომ რომ ჩდება ტარაკანი, ჩდება თაგვი და რაღაცნაირად მიხედავ მაგის კამერას რა. ერთ პაჩკა სიგარეტს არ აძლევს ქათამს რომ ამოვიდეს და დაულაგოს რა. და უბრალოდ აი რაჟი მოტია, ხვდები? არ იქნება არის ის. უფრო ალბათ არის. გუთხრან რა. თუმცა მაგათ კაი არ მინდა შორს წავალ. მე მოდი ის ქათამი ცოდო არ არის. შორსი არული ქათმისთვის არ დაჭირდება. იკარი ხალხი. ის ქათამი ცოდო არ არის მე ამისი არული უნდა ქათმობა არ ეყოფა. გავიგეხო და მაშინ ერთი ბლოკი უნდა მისცეს სიგარეტი, მაგრამ მე მგონი რომ ცოტა ქათმები არ დაჭირდება მაგას. ყავს, მე არ მინდა ხა სახელი და გვალის თქმა, მაგრამ არიან ხალხი რომელიც მაგ მისიანები. მისიანები რომელიც პაჩკი სიგარეტის პაჩკების გარეშეც უპრობლემო. ანადოლიძე. ხელის მოკიდებაც შეიძლება. ანუ ეს არის ჩვენ ვნახეთ აისბერგის წვერი ამ გამოძიების სახით. ამ ხელა რაღაცას ეს ორგანიზაცია თავის თავზე ვერ აიღებდა, რომ არა 100%-ზე მეტი სიმყარე იმ მსჯელობისა, რაც მათ მსჯელობას აქვს. ამიტომ ვერავინ BBC-ს ვერ უჩვენებს, ეს გამორიცხულია. ჩვენ უნდა ველოდოთ. ან ხვდები რა ჰიპოთეტურ დაშვებაში არის, რომ ეს მაგას როგორ თვილი არ იქნება, იმიტომ რომ უეჭველი დარწმუნებულები იქნებოდნენ, თორე აბა ხო არის. აბა ხო არ გააკეთებდნენ რა. ძლიერი არგუმენტი. მე მაგ სკანდალს ეგრეთ წოდებულს კიდევ აძლევ ერთ კვირას და მეც არა და ეს ცდილობები რომ ამისგან რევოლუცია გააკეთოთ, ჩაიფუშება და სხვათა შორის BBC-ს ურჩევ ტრამპს მოусმინოს, მეორე ბრალდება შეიტანა, იცით? ტრამპმა. მეორე ბრალდება შეიტანა და ტრამპი ჩაუჯდა როგორც ჩანს BBC-ს თავისი იურისტები ჩასვა და რაც მას ეხება მაგაზე ედავება, ხოლო. ეხლა შეიძლება ტრამპმა გამოაცხადოს, აბა BBC-ს ხრეპლები ვინახართ და განადგურება დაუპიროს ამ შტრაფებით რა. დარწმუნებული ვარ ბევრს იპოვის რა. აბა რა სიზო. კარგად ზანდებოდეთ ჩვენ ერთმანეთს ხვალ შეხვდებით. ხვალ მოგყურებთ დღესთვის.